I would like to welcome the Honorable Czech delegation to Ilya State University and its head, Mr. Hanček. It's a great honor for us to host the head of the Chamber of Deputies of Czech Republic and head of the Georgian Parliament today to our university. And I'll continue in Georgian, with your permission, but there is a translation, of course. Მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა არის ტარდება ევროპული კვირის ფარგლებში და ძალიან მოხარულები ვართ, რომ მასპინძლობთ ერთი მხრივ ჩეხეთის პარლამენტის ქვედა პალატის თავმჯდომარეს, ბატონ ჰანაჩეკს და მეორე მხრივ ბატონ დავით უსუფაშვილს, რომელიც მოგეხსენებათ გახლავთ პარლამენტის თავმჯდომარე, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე. ევროპული მომავალი ჩვენი უნივერსიტეტისთვის არ არის უბრალოდ აკადემიური თემა, ეს არის პროექტი, რომლის მიმართაც ჩვენ ძალიან დიდი ერთგულებით და ენთუზიაზმით ვართ და ვიყავით ყოველთვის განწყობილნი. მოგეხსენებათ, ევროპაზე ბევრნაირად შეიძლება ლაპარაკი იმაზე, თუ რა არის ევროპა, შეიძლება ცივილიზაციურად, როგორც ბერძნული და ებრაული კულტურების გაერთიანება, შეიძლება ძალიან ტრივიალურადაც, ეს არის სიურცე, სადაც ძალიან ბევრს დადიან ფეხით და ეს უბრალოდ რაღაცა ტრივიალური დაკვირობა კი არ არის. ევროპის კულტურაშია ჩაწერილი და ფეხით სიარული მთელ ევროპაში არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა ევროპული კულტურისა და აქ ჩვენ ქართველები ცოტა არ იყოს მოვიკოჭლებთ, იმიტომ რომ ძალიან გვიყვარს სხვა სატრანსპორტოსაც ასე თქოს საშუალებით გადაადგილება ხოლმე. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის სიურცე, სადაც ადამიანები ქუჩებს არქმევენ დიდი პოეტების და მწერლების და პოლიტიკოსების სახელებს და აქ ჩვენ ძალიან ევროპულები ვართ. ნამდვილად, მაგრამ დღეს არის ასიხარულო, რომ ჩვენ არ გვიხდება უბრალოდ ევროპულ კულტურაზე ლაპარაკი, არსებობს ევროპული სტრუქტურები, რომელთა ინტეგრაციაზე ჩვენ ვესწრაფვით და შესაბამისად ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ამ სტრუქტურების მიმართულებით მივიმოძრაოთ, ევროპული სტრუქტურები, ევროატლანტიკური სტრუქტურები, და ძალიან მოხარული ვართ, რომ ჩვენ სერიოზულ წარმატებულ ნაბიჯებს ვგავთ ამ მიმართულებით. დღევანდელი შეხვედრა დარწმუნებული ვარ, იქნება უაღრესად საინტერესო სტუდენტებისთვის, რაღაცა შანსი გვექნება, რომ თქვენ კითხვებსაც მოუსმინოთ და შესაბამისად დარწმუნებული ვარ ჩვენი სტუმრების პასუხს გასცემენ მათ. ახლა კი დიდი სიამოვნებით სიტყვას გადავცემ ჩვენს ჩეხ სტუმარ ბატონ იანაჩეკს. So the floor is yours, please. Well, thank you very much, Director, dear Speaker Zupashvili, dear David, dear Georgian friends, and namely, dear students. First of all, let me thank David Zupashvili for the invitation to your beautiful country. It's not my first visit in Georgia, in Tbilisi. I've been here several times, but this is my first visit in my current capacity of the Speaker of the Lower House of the Czech Parliament, and I would like to thank David and all his staff, the ambassador, our ambassador, everyone for preparing such an excellent program. I couldn't have wished for more. During one day, I had or will have an opportunity to meet with the president, with the prime minister, with the speaker, with the foreign minister, but also I have a chance to talk to you. So when I received an invitation to meet you, I didn't hesitate for a moment and I accepted it. And I'm grateful for it because I find it important to be in touch with students. Because you are the future of this country, future leaders of Georgia, future top managers, politicians, scientists, you name it. Our topic for today is obviously Georgia and Europe. And the title from Eastern Bloc country to European state reflects the fact that Georgia appears to be and is ahead of others in making progress on this path. In practical terms, I will share with you some of my views on Georgia and European integration. In reality, Georgia has always been a European country, as well as Czechoslovakia.
the communist system didn't take us out of the continent in geographical terms. Europe always was a continent full of diversity, and so diverse that throughout its history, individual states made endless wars on others to impose upon them their own interests and values. These times are, thanks God, gone. The Western part of Europe has learned a lesson from its own history, and after the Allied victory over Nazis in the Second World War, it set up a community of states known today as the European Union. Europe is now, quote-unquote, unity in diversity. This concept englobes currently 28 member states all over the continent, plus many states with various kinds of relationship with the European Union, including Georgia. And let me tell you, learning to live in unity while respecting and encouraging diversity is a never-ending story. Georgia wishes to become EU member 2, which is your legitimate interest, and we fully support you. But at the same time, it's a legitimate right of all 28 member states of the European Union to have their own views on this and also on further enlargement of the European Union. So if Czechia or Czech Republic supports the EU membership as Georgia's top foreign policy goal, that is not enough. We need to win all 28 member states, and we are not yet there. Because it's not only about Georgia, it's in many aspects about the situation in the whole Caucasus. As far as the enlargement is concerned, the region now, which is in the focus of the European Union, is Western Balkans. And if you ask me when Georgia may join the European Union, I cannot give you a responsible answer, and actually, I guess no one can. Undoubtedly, out of the six countries that participate in the Eastern Partnership, you are the best positioned to progress most rapidly. Perhaps it may be useful to recall shortly the process of EU enlargement. The Czech Republic has been admitted as full member in May 2004. Czech entry into the EU was a part of so-called Big Bang, which was a simultaneous admission of 10 member states, which was the largest enlargement in EU history. And this kind of collective entry will hardly be repeated again. After 2004, there were three other admissions, Romania, Bulgaria in 2007, and Croatia in 2013. There are three countries who are currently conducting accession talks, that is Montenegro, Serbia, and Turkey. And there are two countries more with candidate status, and that is Macedonia and Albania, but they are not in the process of accession talks. And Bosnia recently asked for membership, and as you may see, these all are countries of the Western Balkans. 12 years after the Czech admission, I may say with deep conviction, it paid off and it was worth it. Certainly from our point of view, heading for the EU was a good direction to take. It pays off. The country profited from this membership in many, many respects. But still, as you are aware, there are today more and more voices in Europe, be it in the so-called old member countries or new member countries, that are expressing skepticism or doubt in relation to the EU. And you might hear these voices in Czechia too. There have been many referenda in Europe concerning the EU or issues linked to the European Union. However, in 6 weeks' time, there will be the very first referendum whether to stay in the European Union or not. Yes, you all know it. I'm speaking about the United Kingdom. Also, let me recall that some years ago, the government of Iceland decided to definitively terminate its accession talks with Brussels and to remain outside of the European Union. So, as you can see, the mood of public opinion varies in time. The Big Bang enlargement itself contained an element of internal EU differentiation. The old members of the EU decided to face this Big Bang by writing a European constitution. Its drafting proved difficult, and its approval by member states impossible. The result of which was the Lisbon Treaty, and this treaty enables creation of several groups of member states, those who want to make an integration more profound, gradually coming to some sort of a federal Europe,
This mainly applies to Belgium, Luxembourg, Germany, France, and Italy, so-called founding fathers of the European, of the current European Union, and the rest who basically preferred to leave the existing degree of integration as it is, with moderate and gradual development. You have the Eurozone, 19 members out of 28, and the Schengen area, 22 member states, and all those are practical examples of this differentiation process. And the truth is that not all member states are within the Schengen system. Countries out of the system are Romania, Bulgaria, Croatia, United Kingdom, Ireland, and Cyprus. But also the Schengen area includes also four non-EU member states, Switzerland, Iceland, Liechtenstein, and Norway. So this should give you an example how complex the relationships are within and around the European Union. And this big bang also posed a new question, and that is, what about neighbors to new members? EU thus found itself on the border of post-Soviet era, and that brings me to Georgia. EU's answer was, and still is, the Eastern Partnership. And the EU, for the very first time, tried to develop a structured relationship with Russia. On the Eastern Partnership, I should say, and we spoke about that with David and others, I welcome a shift that has been done in this aspect, because at the beginning of this process, what we had was a scheme that ran like one size fits all, though this partnership encompasses countries with diverging interests and also of different size and geographical location. So what I welcome is a shift of thinking within the European Union and creation of so-called tailored approach to individual member countries of the Eastern Partnership, because you have countries like Georgia or Moldova who openly aim for European membership and should be supported on that path. And then you have countries who either do not want to be members of the European Union or have some difficulties with this, or have already decided to become members of different structures. So I welcome this development and hope that we will be able to boost and speed up the cooperation within the Eastern Partnership once we are able to diversify our approaches to individual member countries. When I was speaking about the new relations, we should also not forget that when the Czech Republic, Poland, Slovakia, and Hungary entered the European Union, we had to abolish until then working visa-free regime with Russia, which basically meant that Russia overnight got sort of encircled by the visa wall on its western borders. And that was the same case was for Georgia. And also we had to basically rewrite the whole bilateral treaty system we had with the Russians. And at that time, I have to say, Russia reacted rationally and constructively. Speaking of Russia, we should say that it's not an easy dialogue, especially not these days. When it comes to Georgia, I think that the existing negotiating formats between Russia and Georgia in Geneva and in Prague might not seem at first glance to be overly productive, but I think what they do bring about step by step are positive results. And what really counts, I think, is that Georgia is basically the only country in the Eastern Partnership format that shows ability to develop simultaneously quality ties with the EU and improving, though modestly for the time being, its relationship with Russia. And I think in that Georgia shows the way forward. I think that informal concepts like East or West, Brussels or Moscow are sort of definitely over, and it's in no one's interest to have a geopolitical fight over the Caucasus. So just to the opposite, it's in everybody's interest that through common efforts there are arrangements to be found that satisfy everyone concerned. I think I'll stop here because I would like also to give a chance to David to say you what he wants to say, and then I'll be looking forward to your questions, and I hope that I will be able to answer them to your satisfaction. So thank you for your attention. Thank you very much.
Thank you very much, Mr. Chairman, for your speech. მოგესალმებით, პარცემულო სტუდენტებო, უნივერსიტეტის თანამშრომლებო, მოგესალმებით ბატონ გიგა ზედანიას. მოგესალმებით მასპინძლებს პირველ რიგში, დიდი მადლობა, რომ გამოთქვით მზადყოფნა და სურვილი დღეს ჩვენთვის გემასპინძლად დაახლოებით 1 საათის განმავლობაში. მინდა კიდევ ერთხელ მივესალმო ჩემს კოლეგას, ჩეხეთის პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ იან ჰამაჩეკს, მის კოლეგებს, დელეგაციის წევრებს საქართველოს ჩამომბრძანებისთვის და ასეთი ძალიან ღია მეგობრული ურთიერთობისთვის, რომელიც დღეს ჩვენი აქ ერთობლივი მოსვლითაც გამოიხატა და ამას ხაზი გაესვა, იმიტომ რომ ჩვენი საპარლამენტოშორისო ურთიერთობები გვინდა რომ იყოს რაც შეიძლება შედეგზე ორიენტირებული, პრაქტიკული და რაც შეიძლება მეტი ჩვენი თანამოქალაქე იყოს ჩართული ამ პროცესში. ამიტომ გადავწყვიტე თქვენთან მოსვლა და თქვენთან საუბარი იმ თემაზე, რომელიც ამ ბოლო წლების განმავლობაში ჩვენთვის ქართველებისთვის არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი და საკითხი შეეხება ქვეყნის ევროპულ ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. როგორც ბატონმა გიგამ დასაწყისში აღნიშნა, როდესაც ჩვენ საუბრობთ ევროპულ ინტეგრაციაზე, ცხადია ძალიან ბევრ ამას გულისხმობთ და როგორც ბატონმა იანმა თავის მოხსენებაში პრაქტიკული მაგალითებით დაგვანახა კიდევ ერთხელ, ევროპა ეს არის დღევანდელი მდგომარეობით ძალიან კომპლექსური წარმონაქმნი. ძალიან ბევრი სტრუქტურა, ძალიან ბევრი პროცესი, რომელიც მიდის პარალელურ რეჟიმში და ჩვენ სწორედ ასე კომპლექსურად ხედავთ ჩვენს ევროპულ მომავალს. ეს არ უკავშირდება მხოლოდ რაღაც ისეთ ამოცანას, რომ ჩვენ უნდა გავხდეთ ევროკავშირის წევრი, ეს არის თანამდები შედეგი იმ პროცესის, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია და უფრო საჭიროა დღევანდელი საქართველოსთვის. მე მინდა სულ მცირე ხნით გავიხსენო დასაწყისი ამ გზის, იმ გზის, რომლის 25 წელს აღნიშნავთ ჩვენ სულ რამოდენიმე დღეში, საქართველოს დამოუკიდებლობიდან 25 წელს. ეს იყო ახალი ეპოქის დასაწყისი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სახელმწიფოსთვის. დამოუკიდებლობა ჩვენ მანამდეც ჰქონდა, მოგეხსენებათ, 10 წლეულების, 8 წლეულების წინ, მაგრამ 25 წლის წინ დაწყებული პროცესი, დამოუკიდებელი თავისუფალი ქართული სახელმწიფოსი, ეს იყო ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული ქართველი ხალხის სწორედ ევროპულ არჩევანთან. ეს იყო დასასრული რაღაც ეპოქის და დასაწყისი ახალი ეპოქის. ამიტომ 25 წლის წინ, როდესაც ჩვენ ვიწყებდით ამ გზაზე მოძრაობას, წინსვლას, და შევადაროთ ის თუ სად არის დღეს ქვეყანა ამ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია მიღწეული და ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი პარტნიორები, ევროპული სახელმწიფოები, რომლებიც ორგანული წევრი არიან თანამედროვე ევროპის სტრუქტურული თვალსაზრისითაც და ყველა სხვა თვალსაზრისითაც, საქართველოს ესაუბრებიან როგორც თანასწორს და არის განცდა იმისა, რომ ჩვენ მხოლოდ გარკვეული დრო, გარკვეული პერიოდი გვაშორებს იმას, რომ მართლაც სრულად თანასწორ უფლებიანი მონაწილე ვიყოთ ევროპული პროცესების. ამ საკითხში ძალიან ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი და პირველ რიგში ალბათ ჩვენ ყველას, საქართველოს მოქალაქეებს უკვე გვაქვს გასააზრებელი მაინც რას ნიშნავს ევროპა. და ეს კითხვა და ამ კითხვაზე სწორი და ამომწურავი პასუხის გაცემა კვლავაც რჩება ჩვენს ძალიან მნიშვნელოვან ამოცანად. მე რომ მკითხოთ რას ნიშნავს ევროპა, მე ერთ ასეთ დახასიათებას შემოგთავაზებდით, რომ ევროპა ეს არის ადგილი, სადაც წარმატება მიიღწევა არა ბრძოლით, არამედ შრომით. ის სისტემები, რომელშიც ჩვენ ხალხს უწევდა ცხოვრება უწინ, უფრო პირიქით იყო, ბრძოლით შეიძლებოდა წარმატების მოპოვება. აი ევროპაში ეს პირიქითაა და წარმატება სჭირდება აუცილებლად შრომა. და პირიქითაც შევატრიალოთ ეს, შრომის გარეშე წარმატება ვერ მიიღწევა. არა და იყო დრო ამ ქვეყანაში, ამ კედლებში, სხვა კედლებშიც, მე გადაღმა იქეთ თესეუში ვსწავლობდი, წარმატება სხვა რამით მიიღწევოდა ხოლმე. თუ ყავდა გავლენიანი ბიძა, მაშინ უკეთეს ნიშნებს მიიღებდი. ეს იყო სწორედ ის აცდენა,
ცივილიზაციური განვითარების, რაც ჩვენ მოგვიტანა კომუნისტურმა წარსულმა, იმ ორმაგმა სტანდარტებმა და იმ სისტემებმა. აი ევროპა ის არის, სადაც შრომის გარეშე არ გამოვა არაფერი. მეორე მხრივ შრომით მიიღწევა ყველაფერი. ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ, ცივილიზაციური თუ კულტურული პოლიტიკური სისტემა, რომელიც ამის პირობას ქმნის. მეორე, ევროპა არის ის ადგილი, სადაც ადამიანები არიან მუდმივ კონკურენციაში ერთმანეთთან, მაგრამ ნაკლებად მტრობენ ერთმანეთს. ჩვენ მოვდივართ იმ სისტემიდან, სადაც კონკურენციის გაგება ეს იყო რაღაც აკრძალული, იმიტომ რომ მე როდესაც სწავლობდი უნივერსიტეტში, მაშინ თავისუფალი ბიზნესი, კონკურენცია, ვაჭრობა ეს იყო კრიმინალი. სისხლის კოდექსში ეწერა, რომ ამის ადამიანები ისჯებოდნენ. მაგრამ აი მტრობა იყო წახალისებული, იმიტომ რომ ჩვენ ვებრძოდით ბოლმას, რას ვებრძოდით? ბოლშევიზმის ბურჟუაზიულ გადმონაშთებს და კაპიტალიზმს და აი ესე ვიღაცები უნდა დაგვემარცხებინა, გადმონაშთები. ახლა ამას იმიტომ ამახვილებ ყურადღებას, რომ შევხედოთ, რაზეა დაფუძნებული ევროპული კეთილდღეობა. ევროპული კეთილდღეობა დაფუძნებულია შრომაზე და შრომიაში კონკურენციაზე. ანუ მცდელობაზე იმისა, რომ მე ვიყო სხვაზე უკეთესი. ვიყო უკეთესი სტუდენტი, ვიყო უკეთესი მძღოლი, ვიყო უკეთესი ფოტოგრაფი, ჟურნალისტი, იურისტი, პოლიტიკოსი. სხვა ცდილობს, რომ იყოს ჩემზე უკეთესი იგივე. ჯამში საზოგადოება იღებს პლუს შედეგს, იმიტომ რომ ყველა ცდილობს იყოს ერთმანეთზე უკეთესი, ესე იგი ხდება წინსვლა. აი როდესაც სხვაგვარადა სისტემა აწყობილი, მტრობაზე აწყობილი, მაშინ მე ვცდილობ როგორმე შევაფერხო ჩემი კონკურენტის, ჩემი მოწინააღმდეგის წინსვლა. როგორმე მივახციო იმას, რომ იმან ცუდი ნიშანი მიიღოს, იმან ცუდი ხაჭაპური გამოაცხოს, იმან ცუდი შედეგი მიიღოს არჩევნებზე და ასე შემდეგ. ანუ ჩემს გაუმჯობესებაზე კი არ ვცდილობ, სხვის წარუმატებლობაზე. ამითი ვინ მოიგებს, ვინ წააგებს, ნაკლებად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საზოგადოება ყველა შემთხვევაში აგებს, იმიტომ რომ უკან მიდის საქმე. აი ეს არის ჩემთვის ევროპა, გარდა იმ ყველაფრისა, რაც ჩვენ გვინდა, რომ რასაც ვეძებთ, თავისუფლება, უსაფრთხოება და ბევრი სხვა სიკეთე, რომელიც ევროპას მოაქვს. ამიტომ ჩვენ, მე მგონი, გაგვიმართლა იმითი, რომ ყავს ისეთი პარტნიორი ქვეყნები და სახელმწიფოები, ისეთი მეგობრული ერები და ხალხები, როგორიც არის ჩეხეთის რესპუბლიკა, ჩეხი ხალხი, ბევრი სხვა ქვეყანა დღევანდელ ევროპაში, რომლებიც ჩვენ სრულიად უანგარო და სრულიად უშურველად გვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას. მე როდესაც პრაღაში ვიყავი ვიზიტით, ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი ასე ვთქვათ, შეხვედრა, არ მიწყენენ ჩემი კოლეგები, იყო შეხვედრა ვისთან? თქვენს კოლეგებთან. პრაღაში, ჩეხეთში ყოფ ქართველ სტუდენტებთან, რომლებიც იქ სხვადასხვა უნივერსიტეტებში სწავლობენ, მათ შორის ჩეხეთის მთავრობის მიერ გამოყოფილი სტიპენდიებით, სხვა საშუალებებითაც, და ამითი ხდება ის დახმარება, რომელიც ჩვენ ესოდენ გვესაჭიროება. აღარაფერს ვამობიქ სხვა ამბებზე, ნატოში გაწევრიანების პროცესში დახმარება, ვიზა ლიბერალიზაციის თემაზე და ასე შემდეგ. მაგრამ აქ ახლა ჩვენზეცაა ძალიან ბევრი რამ დამოკიდებული. ჩვენ არავითარ შემთხვევაში ჩვენს პარტნიორებს არ უნდა გაუცრუოთ იმედი. მათ კი ის იმედი აქვთ, მათ იმედი აქვთ იმისა, რომ ჩვენ არამხოლოდ არჩევანი გვექნება ევროპული, არამედ ჩვენ საკუთარ ქვეყანასაც მოვაწყობთ ევროპულად. და მე მიხარია, რომ დღეს აი ასეთ გარემოში ხვდებით ერთმანეთს. ეს უკვე ევროპაა. ძალიან ისე დეტალებში ჩანს, ჩვენ მივდივართ წინ ამ დასახული ამოცანებისკენ, თუ დგავართ ადგილზე. აქ ხელოვნების მცოდნეობის სტუდენტს გამოსაუბრე, მე მგონი, არის ხო? აქ არის. და ახლა მე ხელოვნებაში მხოლოდ მოყვარული ვარ, მეტი არაფერი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ამ თაროების მოხაზულობაც კი უკვე მიანიშნებს რაღაცა სხვანაირ გარემოზე ამ დაწესებულებაში. იმიტომ რომ აქ ყოველთვის იყო წიგნები, ყოველთვის იდგა თაროები, მაგრამ ის იყო რაღაც გარკვეული, სტანდარტული ჩარჩოში, ასეთი ოთხკუთხედი, ასეთი სიმაღლის, ასეთი მოყვანილობის და ეს იყო უნივერსიტეტი. და ახლა იმ ტიპის ნივთის დაკიდება, სადაც სასწავლო პროცესი მიდიოდა, ეგ უკვე ალბათ, არ ვიცი, ძალიან ძიმე დანაშაულად ჩაითვლებოდა. ანუ ისე თქვა მინდა, ამ პატარა დეტალებში,
ამ პატარა საკითხებში გამოიხატება ჩვენ თავისუფლებისკენ გდგავთ ნაბიჯებს, ჩვენ შემოქმედებითი თავისუფლების, აკადემიური თავისუფლების, აზრის, სიტყვის თავისუფლების გარემოს ქვნით, თუ რამე სხვას, რამე სხვა ჩარჩოებს, ეს შეიძლება ამაზე ტაბუა დადებული, ეს არ შეიძლება და ასე შემდეგ. Პირველ რიგში ჩვენი ამოცანა, მე მგონი ისაა, რომ ჩვენს კოლეგებს, ჩვენს პარტნიორებს დავანახოთ ჩვენი განწყობა, ჩვენი სულისკვეთება. იმიტომ რომ ბევრი სხვა რამ ჩვენ უნდა ვისწავლოთ მათგანაც, ხვებისგანაც, როგორია სწორი თავად საგანმანათლებლო სისტემის აწყობა, როგორი სასამართლო სისტემა იქნებოდა უკეთესი, რა როგორ მოვაგვაროთ კომუნალური საკითხები ქალაქში და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი შეგვიძლია ვისწავლოთ. მაგრამ აი ამ გაქანებას, ამ სულისკვეთებას თავისუფლებისკენ, ესე იგი ევროპისკენ, ვერავინ ვერ გვასწავლის, თუ ჩვენ ეს არ გვაქვს. მე მოხარული ვარ, რომ ჩვენ ეს გვაქვს, მე მოხარული ვარ, რომ პირველ რიგში ეს იგრძნობა ქართველ ახალგაზრდებში, თქვენში და მე მგონი ამის შემხედვარე ჩვენი პარტნიორებიც იქნებიან კიდევ უფრო მზად და მონდომებული იმისთვის, რომ გავაგრძელოთ ეს პარტნიორობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო დავით, ძალიან საინტერესო სიტყვისთვის და ახლა გვაქვს შეაძლებლობა როგორც ერთ ისე მეორე პარლამენტის ხელმძღვანელ პირებს დაუსვათ შეკითხვები და არწმუნებული ვარ ჩვენ ამ შეძლებობას ხელან არ გაუშვებთ. ხოთ. ხოთ სულეური შეკითხვები არ არსებობს, არსებობს მხოლოდ პასუხები და ამ შემთხვევაში რისკი ნამდვილად არ არის ესე რომ ძალიან ესე ვთქვათ ყველანაირად ესე ვთქვათ მოგიწოდებთ რომ უკანა იკითხოთ. ხო, პირველი შეკითხვა. ოკეი. Well, then McKinnon. Okay, everybody would like to ask. It's about the visa liberalization. And I don't know why students are shy and not asking, because I'm pretty sure that this is the question on all of our minds. So could you tell us some details about it? Sure. Well, first of all, it's my experience that the first question is always the most difficult. So if we find someone brave enough to pose the first question, then I guess there'll be other following in quick succession. I think visa liberalization or visa-free regime for Georgians, that's, I think, the topic number one of all the meetings I had today. And I said very openly at the press conference that we need Europe to, that means us, to fulfill what we have promised to Georgia. We promised to lift the visa regime, provided that Georgia fulfills certain criteria. And we have said, and we have agreed, that Georgia has fulfilled all the criteria, I guess, somewhere in December. Therefore, it is our obligation as the European Union to fulfill our part of the deal and make sure that visas are lifted. Therefore, you'll be able to travel to Europe for, I think, 90 days without a visa. I cannot accept that over the time things have developed that we are negotiating about visa-free regime with other countries, which is true, but that should not impede in any way the fact that there were no such conditions given to Georgia at the beginning. We didn't say that Georgia has to wait for someone. We didn't say Georgia has to come in a package with someone. And therefore, I don't see any reason for waiting or for having more discussion about countries like Turkey or Ukraine. We can do those things parallel. We don't have to do it at once. And the only thing that remains is a vote in the European Parliament and decision of the Council. So I hope that in the European Parliament things will go well, and the two committees that are in charge of it will have a vote soon. And the same I expect from the European the European Council. Therefore, I can't give you any dates because it's not in my power to say that, but I believe, because I hope that Europe
is a credible partner. Therefore, when we make a promise, we should be delivering on it, that we will fulfill this obligation, and you will enjoy visa-free regime soon. Otherwise, I think we would be jeopardizing the image of the European Union, and I don't think that we can afford to start losing credibility, especially in a country where I guess more than 80% of its citizens is supporting the European Union. So we should not be risking anything. We should not play with the fire, and we should not play politics, to be very open. And we can make politics in other spheres. We can discuss other issues, but this was a promise given, and this is a promise to be fulfilled. Sul sirets avamatebdi rats itkva namdulat bevri chveni partneri soret am pozitsiazea magram etakhve batonians rom chven kidev takvchirdeba rogorchans karkveuli zalisqmeva da am protseshi vart tavrobats parlamentits ძალიან ბევრ სხვადასხვა სტრუქტურაში ძალიან აქტიურად მუშაობთ ჩვენი დიპლომატიური კორპუსი სრულად ევროპაში არა მხოლოდ ბრიუსელში ამ საკითხებითაა დაკავებული და ყველაფერი კეთდება ჩვენი მხრიდანაც პარტნიორების მხრიდანაც რომ ეს პროცესი რაც შეიძლება მალე დასრულდეს წარმატებით მაგრამ მე ერთ ასპექტზე მინდა ყურადღება გამომახვილო თავადის ფაქტი რომ მოხდა გარკვეული გადავადება დაგეგმილი გადაწყვეტილებების შეგახსენებთ ეს ჯეკი ეს შარშან ამ დროს მოხდა ერთი ეტაპის გადავადება მერე იყო ერთი კვირით დეკემბრის თვეში გარკვეული მომავლენები ახლა კიდევ ხედავთ ასეთ საკითხებს მე მინდა ხაზი გაუსვა იმას თუ რა უნდა იყოს ასეთ შემთხვევებში ჩვენი რეაქცია და რა არ უნდა იყოს იმიტომ რომ მსმენია ასეთი სენტენციებიც რომ აი ხო ხედავთ არ უნდივართ ევროპას რატო ვეხვეწებით? ხედავთ რომ არა, რატო გადაგვიდეს? ან რა დავაშავეთ და ასე შემდეგ. და ამიტომ მოდი ახლა, მოდი აბა კიდე ვიფიქროთ რაღაცაზე. მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს საკითხები არის ობიექტურად და რეალურად რთული საკითხები, გრძელვადიანი საკითხები. და დღეს რომ ჩვენ ვიზა ლიბერალიზაციის შეთანხმების ხელმოწერის თაობაზე ვართ მისული და ეგაა საკითხი ახლა 1 ივლისიდან თუ 1 აგვისტოდან თუ 1 სექტემბრიდან იქნება ეს შედეგი. ამას წინ უძღოდა წლების განმავლობაში და მე ვიტყოდე 10 წლეულების განმავლობაში მუშაობა, რომ აქამდე მივიდა საქართველო, რომ ევროკავშირი ამბობს რომ კი ბატონო და ტექნიკა დარჩენილი და იქ რაღაც გარკვეული სხვა კომპლექსური თემები, თორე დანარჩენი ამობენ რომ კი საქართველო მზად არის ამისთვის. ეს რისი შედეგია? ეს არის შედეგი ძალიან ბევრი მიმართულებით, ძალიან დიდი შრომის. დაწყებული ტექნიკური საკითხებიდან, პასპორტის დაცულობა, ჩვენი საზღვრების მონიტორინგი, და ასეთი ტექნიკური თემები, ინფორმაციის ურთიერთგაცვლა და დამთავრებული პოლიტიკური საკითხებით. თუ არ იქნებოდა ნდობა არამხოლოდ საქართველოს დღევანდელი მთავრობა ხელისუფლებისადმი, არამედ საქართველოს პოლიტიკური სისტემისადმი, რომ ხვალდა ზეგ, ქვეყანა იქნება სტაბილური, ქვეყანას ეყოლება პასუხისგებლიანი ხელისუფლება. ეს ხელისუფლება იქნება მოთანამშრომლე და ასე ვთქვათ პარტნიორი ევროპის. მეორე მხრივ პოლიტიკური ეს კაპიტალი რომ არ იყოს დაგროვებული, დღეს საერთოდ არ იქნებოდა საუბარი ვიზა ლიბერალიზაციის დასკვნით ეტაპზე. ამიტომ დღეს ჩვენი სურვილი რომ რაც შეიძლება მალე მივიღოთ და დაგეგმილ ვადებში ეს არის სწორი და აუცილებელი, მაგრამ მეორე მხრივ ასე რომ ეფიქრა ხუებს, 1 წლის წინ, 2 წლის წინ, 7 წლის წინ, 12 წლის წინ და იმ დროს, როდესაც ბევრი რაღაცა შეიძლება მცდელად არ კეთდებოდა, ამ მიმართულებით როგორც ჩანს რაღაცეები სწორად კეთდებოდა, იმიტომ რომ ეს არ არის ბოლო 3 წლის მონაგარი ან 9 წლის მონაგარი და ეს თემები ვერ ეტევა ესეთ შიდა პოლიტიკურ ციკლებში და ამათუ იმ პოლიტიკოსის რაღაცაებში, პრიორიტეტებში. ამიტომ ჩვენ გვჭირდება განწყობა პრინციპულ საკითხებში წარმატების ბოლომდე მიღწევის. გამოჩნდება რამე ახალი დაბრკოლება ამ გზაზე. ჩვენ იმ დაბრკოლებას უნდა გავუმკლავდეთ. და რა ის რომ თქვათ, რომ ახლა დავიღალეთ ამ დაბრკოლებებით და მაშინ რა? მაშინ გადავეშვათ სხვა 1000-ჯერ უფრო რთულ დაბრკოლებებში.
ამიტომ ამას თაობები ჭირდება, თაობების ნაშრომი შეიძლება ჩვენ გავხდეთ სრულფასოვანი მონაწილე ევროკავშირისას და ნატოსიც და ამ საკითხში ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან მყარი. ჩვენ უნდა გქონდეს ძალიან ესეთი ურყევი არჩევანი და უნდა გავითვალისწინოთ ევროპის ობიექტური პრობლემები. მე როდესაც ჩვენს კოლეგებს ბრიუსელში ვესაუბრებოდი და უთითებდი რომ აი არჩევნები მოდის საქართველოში და თუ ეს შედეგი დროზე არ იქნა შეიძლება ვიღაცამ ცუდად გამოიყენოს. მე ძალიან მარტივად მითითებდნენ რომ იცით რა ჩვენს ქვეყანაში არჩევნები მოდის და ის ჩვენი გადაწყვეტილება შეიძლება ჩვენს ქვეყანაში თვად სუსტად და კარგად ვერ გაიგოს ჩვენმა მომრჩეველმა. იმიტომ რომ საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის შეთანხმების შემთხვევაში საუბარია პოტენციურად 3 მილიონ მოქალაქეზე, რომელიც შეიძლება თავისუფლად გადაადგილდეს ევროპაში, მაგრამ 4-ვე ის ქვეყანა, რომელიც ახლა განიხილება, თურქეთი, უკრაინა, კოსოვო, საქართველო, ერთად ეს არის 130 მილიონი. და 130 მილიონი თავისუფლად გადაადგილებული მოქალაქე ვიღაცისთვის შეიძლება დამატებით ასახსნელი და განსამარტია, რატო არ არის ეს საფრთხის შემცველი ინფონზე, რაც ხდება სხვადასხვა ქალაქებში სამწუხაროდ და აი ასეთ თემებთან გვიწევს ჩვენ გამკლავება და უნდა გვესმოდეს, რომ ყველა ჩეხებიც, ინგლისელებიც, ჰოლანდიელებიც თავიანთი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მიიღებენ გადაწყვეტილებას და არა მხოლოდ ჩვენი ინტერესებიდან. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ მათთვის სასარგებლო ქვეყანა, სასარგებლო ხალხი, სასურველი ადამიანები, რომ მოიხსნას ყველა დაბრკოლება. მადლობა. ეხლა ესე თქვა ხوارგამ უკვე ზოგად გახსნილ ბარემ იმაში, რა ქვია, კითხვა-პასუხის რეჟიმში. დიახ, თუ შეიძლება. გავარჯობა. პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობას გადაგიხდით აქ მობრძანებისთვის და ერთი კითხვა მაქვს. ევროპას კავშირთან გაერთიანებას შემთხვევით ის ფაქტი ხომ არ უშისხეს, რომ საქართველოს მოსახლეობის ნაწილი ნეგატიურად არის განწყობილი ევროპისადმი, თუნდაც გუშინდელი აქციებიდან გამომდინარე ის პირდაპირ იყო რუსული პროპაგანდას ატარებდნენ და მის მხარდამჭერი და ევროპას რამდენადაც ყოფს ეს და ხომ არ აჭიანურებს ეს ფაქტი ევროკავშირთან გაერთიანებას და რასაკეთებთ ამის მოსაგვარებლად? ჩვენ ევროპა გვინდა, იმიტომ რომ გვინდა თავისუფლება ამ ქვეყანაშიც იყოს შეუქცევად. და ევროპული ღირებულებებიდან უმთავრესი ეს არის სწორედ თავისუფალი, თავისუფალი აზრი, თავისუფალი შეხედულებები და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ არ უნდა შეგვაშფოთოს, თუ კი ადამიანები გამოთქვამენ განსხვავებულ მოსაზრებებს. ევროპაში ეს არ უკვირთ. და ბევრ ქვეყანაში არის ისეთი მოსაზრებების მქონე პოლიტიკოსებიც და საზოგადოებრივი ჯგუფებიც, რომლებიც არ იზიარებენ უმრავლესობის განწყობებს. მთავარი ისა, რომ ჩვენ არ დაგვემართოს ასეთი რამ, რომ ყურადღება არ მივაქციოთ იმ პროპაგანდას, რომელზეც მიუთითებთ, ანუ იგნორირება გავაკეთოთ მისი, ეს არ არის სწორი. ყველა თავისუფალ საზოგადოებაში ეს ასე ხდება, რომ იმ წამს, როდესაც ერთი მხარე მოადუნებს ყურადღებას, ამა თუ იმ ღირებულებების მხარდაჭერას, მის ასე ვთქვათ წარმოჩენას, მის დამკვიდრებას ცხოვრებაში, ერთი წამი შეყვანება ნიშნავს, რომ რაღაცა სხვა შეხედულება, რაღაცა სხვა ხედვა, ღირებულება იკავებს იმ ადგილს, რომელიც გამოთავისუფლებულია. ამიტომ ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ თვითდამშვიდებას, არ უნდა მივეცეთ, რომ რა მოხდა, შეიძლება 10%-ია, 12-ია თუ 7-ია, მე არ ვიცი, ის ხალხი, რომელიც თვლის, რომ უნდა შევწყვიტოთ ევროინტეგრაციის პროცესი, მაგრამ მეორე უკიდურესობაც არ უნდა დაგვემართოს და არ უნდა დავისახოთ მიზნად მათი, ასე ვთქვათ, 0%-ამდე დაყვანა. ეს დაგვაზარალებს ყველას, მთელ ქვეყანას, იმიტომ რომ ობიექტურად ამ ქვეყანაში ჯერ კიდევ ცხოვრობენ ადამიანები, რომლებიც თვლიან, რომ სტალინი არის გმირი. გუში მქონდა შეხვედრა ვეტერანებთან ომის და მოვიდა, ახლა მოგეხსენებათ ომის ვეტერანები, ეს უკვე 95 წელს გადაცილებული პიროვნებები არიან. მოვიდა ერთ-ერთი, შევხვდი, ერთ ხელში სტალინის სურათი ეწერა, მეორე ხელში ჩემგან შარშან გაგზავნილი მილოცვის სიგელი და ვითხრა, როგორ უყარვართ ორივე ძალიან. ახლა მე იქ არ დამიწყია კამათი,
ამ ძალიან ღვაწლმოსილ და ასე ვთქვათ ძოვან ადამიანთან. Მაგრამ აი სტალინის ძელს თუ სადმე რომელიმე თვითმმართველობა თუ სახელმწიფო სტრუქტურა წამოჭიმავს, აი ეგ პრობლემაა ჩემი აზრით. Მოკლედ არ უკვირთ ჩვენს კოლეგებს ევროპაში კონკრეტული ინდივიდები თუ რაღაცა პოზიციას გამოხატავენ. Მაგრამ სახელმწიფო სისტემა და სახელმწიფო როგორც პოლიტიკური ორგანიზმი თუ ძალიან კაფიოდ ამობს იმას, რომ არსებობს მაგალითად ზოგადად დანაშაული კაცობრიობის წინააღმდეგ. და ის ჩაიდინა ქართველმა, ჩეხმა თუ იაპონელმა, არა აქვს მნიშვნელობა. Და მას ჩვენ ვებძვით უკომპრომისოდ. ან დისკრიმინაცია, შეხედულებების გამო, უცირესობის ადმი კუთვნილების გამო და ასე შემდეგ. Თუ ეს ხდება, აი ეგ შეგვიშლის ჩვენ ხელს ინტეგრაციაში. Ანუ საუბარია რაზე? ჩვენ რა ტიპის სახელმწიფოს, რა ტიპის კანონებზე დაფუძნებულ ინსტიტუტებს ვაშენებთ და აქ ვარ თუ არა მყარი. ეს არის მთავარი ამოცანა. მე არ მგონია, რომ დღეს გარკვეული ჯგუფების არსებობა ეს არის დაბრკოლება, მაგრამ არ უნდა შევწყვიტოთ შრომა სწორედაც იმისთვის, რომ ადამიანებს კონდეს მეტი ინფორმაცია და შევძლოთ თავისუფალი არჩევანის გაკეთება. Yes. Mr. Chairman, actually, since the question was about the Russian propaganda, and since it has been a topic discussed in Europe and the United States lately as well, do you have any comments on it, how this onslaught of the renewed propaganda machine could be countered, and what your thoughts are about it? Well, first of all, on the level of support that the European Union gets over here, I think we would all in the EU would be more than happy if in our country the support for the European Union was as high as in Georgia. Perhaps that's a question for us to think why people in candidate countries show much more support for European Union than people in member countries. And perhaps that's also a lesson or an experience to share for those who are aspiring to join the European Union, that perhaps one should not repeat one mistake that we are all doing, and that is to blame Europe for everything that's wrong and praise ourselves for everything that's good. Because then it's very easy to find the culprit, and we all say that's Brussels. I mean, all the unpopular regulations is Brussels, them in Brussels imposing on us, and we brave national politicians are fighting them, and we are defending you people from those dangerous bureaucrats in Brussels. So this is a dead end. Once and there was a mistake to go along this line, but I guess it's very difficult to avoid it because that's the nature of politics and politicians. On say propaganda, well, first of all, I think first thing we have to start telling our people is that not everything that is on the internet is necessarily true. I think for you it sounds like a logical argument, but believe me, as the penetration grows, therefore pretty much everyone has access to internet, there are certain groups of people, especially of higher age, who basically think that everything that's online and also everything that's on the television or that everything what's printed in the paper is true. And it's not. And therefore, but internet is, I think, the easiest medium which can be sort of manipulated or abused. And with the phenomenon of social networks and Facebooks and even emails, what we are fighting back home is, and that doesn't necessarily have to be a propaganda, it's just someone who is spreading lies and misinformation. And we as politicians are fighting these hoax emails or hoax statuses on Facebook, claiming that the government did that wrong or some claiming some absurd things, and it's very difficult for politicians to fight it because the way the people get that information is from a friend. So if my friend sends me an email with an attachment that says that the government is paying money to someone, you know, and doing something illegal, and we try to deny it, then it's whom do you believe? Do you believe those politicians in Prague, or do you believe your friend who sent it to you, not knowing it was a lie? Therefore,
I think that this is first thing we have to realize that not everything online is true, and then we have to find a mechanism how to convince the people and how to get the correct and right information to the recipients. And obviously there will be a conflict of interest. There are plenty of states or even non-state actors who do wish to spread information that are not 100% right or even lies, because it serves some purpose. And we have to be ready that we have to work more also in the cyberspace and on the internet, so that we make sure that people get appropriate and relevant information. That's the only thing we can do. I don't think we can censor. I don't think we can ban. What we can do, and we are doing, for example, in the Czech Republic, but it's not the government; it's the media who are examining, for example, certain servers, and they are publishing openly who is behind them, who owns them, who pays them, who runs them, and then they put that into contrast with the information that's on those servers. But I think that's if we want to keep our way of living and we want to keep our values, we just have to fight. We have to fight misinformation by truth. There's no other solution, because otherwise we would be losing our values and going in a direction where none of us wants to go. Მოგესალმებით, მადლობა გიხდით ჩვენთან მობრძანებისთვის და მაინტერესებს ერთი რაღაც. ანუ ძალიან ბევრი ქართველი ემიგრანტია უცხოეთში წასული დღესდღეობით და თქვენი აზრით ვიზა ლიბერალიზაცია ხო არ შეუწყობს ხელს იმას, რომ კიდევ უფრო მეტი ქართველი გავიდეს საზღვარგარეთ და სახელმწიფო როგორ მოაგვარებს ამ პრობლემას? რამდენჯერმე ვიხმარეთ ჩვენ სიტყვა თავისუფლება და ეს ამ შემთხვევაში ყველაზე უფრო რელევანტური პასუხია. მე შეიძლება მოკლე ერთი სიტყვით გიპასუხოთ: თავისუფლება. იმიტომ რომ ჩვენ ხალხი დამწყდეული ყავდა ჩვენს ქვეყანაში და ვერანაირი დოკუმენტით ვერ გადიოდა გარეთ, უნდოდა წასვლა თუ არ უნდოდა. მეტიც, ამ ქვეყანაში ხალხი დამწყდეული იყო არამხოლოდ ქვეყანაში, არამედ თავის საცხოვრებელ ქალაქში. და ქუთაისელი თბილისში ვერ ჩამოვიდოდა და ვერ იცხოვრებდა, იმიტომ რომ პრაპისკა ჰქონდა ქუთაისში, ანუ თბილისის ვიზა არ ჰქონდა მას. ჩვენ სწორედ იმ ცხოვრებიდან მოვდივართ, იმ სისტემიდან, და იმიტომ გვინდა ევროპაში, რომ ევროპაში ადამიანები თავისუფლად იღებენ გადაწყვეტილებას წასვლაზეც, დარჩენაზეც, და თავისუფლად დარჩენილსა აქ აზრი ქვეყნისთვის, ერისთვის და არა ძალით დატოვებულს. ეს ერთი მხარეა, ერთი ასპექტი ამისი, რომ ესე იგი ვიზამ არ გამოიწვიოს მასობრივი მიგრაციული პროცესები უარყოფითი თვალსაზრისით. მეორე, ძალიან ძიმე შეზღუდვები იყო ვიზაზე დღემდე ქართველი მოქალაქეებისთვის. დაბა შევხედოთ, რამდენი 100,000 მოქალაქეა წასული ქვეყნიდან რაღაც მანქანებით. და იმ მანქანებში ძალიან ხშირად არის უკანონო მანქანები. და ადამიანები არა მარტო ტოვებენ თავიანთ ქვეყანას, არამედ არარეგალური მცხოვრებლები არიან იქ, სადაც მიდიან. ანუ უკვე მასში არიან, კანონთან არ არიან პირნათელი და ამ ტვირთის ზიდვა უწევთ მათ იქ. ასე რომ ვიზის თემა იმ ხალხისთვის, ვისაც წასვლა უნდოდა თუ მოუწია, არ იყო დაბრკოლება, იყო პირიქით დამატებითი პრობლემა, რომელიც უნდა გადაელახა, იმიტომ რომ სადღაც რაღაცა უნდა მოეგვარებინა, ეშოვა ეს ვიზა დოკუმენტი, ან არალეგალური სტატუსით მთელი ცხოვრება, ან წლები იცხოვროს შიში და არასრულფასოვნებაში და ასე შემდეგ. ამიტომ მე მგონი პირიქით ჩვენ ვიზით და რაღაცა შეზღუდვებით კი არ უნდა დავამაგროთ ქვეყანაში მოსახლეობა, არამედ ჩვენი ქვეყანა უნდა გავხადოთ საცხოვრებლად ჩვენთვისვე ისეთივე მომხიბვლელი, როგორც ჩვენი სტუმრებისთვისაა. მე არ მინახავს საქართველოს ჩამოსული ადამიანი, რომელიც 3-4 დღის მერე არ თვლიდეს, რომ კიდე დარჩებოდა ცოტახანი. ვიცი ქართველები, რომელიც 3-4 წელი რო ცხოვრობენ აქ, უკვე უნდათ რომ სხვაგან წავიდნენ, იმიტომ რომ სამუშაო ვერ ეშოვა მაგალითად. აი მაგას უნდა მივხედოთ.
რომ როგორც სხვას მოწონს ჩვენი ქვეყანა, ხანგრძლივად საცხოვრებლათაც ისეთივე ლამაზი და კარგი იყოს, როგორც ცოტა ხნით ჩამოსასვლელთაა. Машин არავინ არ სადარწავა, ჩვენ პირიქით შეიძლება კონდეს პრობლემა, თუ ეს პრობლემაა, რომ ბევრს მოუნდება საქართველოში ცხოვრება. Two sentences. I wouldn't be that worried about people leaving Georgia once the visa-free regime is in place, because as the speaker said, those who wanted to leave already left and disregarded visas and found other ways. And I can use, I would say, my own experience from the Czech Republic. We, not even that we don't have visas because we are in Schengen, we can also basically move freely. And if I decide, I can pack my stuff and move tomorrow to Spain and start working over there. And we haven't seen any sort of exodus of Czechs going to Germany or United Kingdom, not even in Poland. If you look at Poland, there's plenty of Polish people working abroad, but even in the case of Poland, the size of it or the amount of them is not that it would be anyhow damaging Polish economy or functioning of the Polish state. So I wouldn't be worried, and I think everything what David says is obviously true, and we should therefore we should not keep people by force. But from my experience, even if you lift the barrier, it doesn't mean that people just run away and leave. So I wouldn't be worried at all. I'd like to thank both of your guests for today's meeting, which has been very interesting. Thank you very much once again.